მთავარი არის სანაპირო, არ უნდა გაიყიდოს განმუხურის, ზუგდიდის და საქართველოს, ხო ესე ვთქვათ რა. ეს გეგმა მას დაწყებულია, მივმართოთ ყველა პარტიას. ეს არ არის ხალხო განმუხურის პრობლემა, ეს არ არის ზუგდიდის პრობლემა, ეს არის სრულიად საქართველოს პრობლემა. ყველაფერი დატანილი არის რუკაზე, დატანილი არის სურათებით და იქ აშკარად ჩანს, რომ იყიდება სანაპირო ზოლი, იყიდება აი ეს ბულვარი ტერიტორია, რომლის საშიშროებაც არსებობს, რომ ეს შემდგომში უკვე გადაიკეტოს და აქ მოსახლეობას შემოსვლის უფლება აღარ მისცენ. რატომ უნდა დაუთმოთ ეს? არ დაუთმოთ, განმუხურელი ხალხი არ დაუთმოთ. არც ერთმა სამეგრელომ უნდა დაუთმოს ეს მარტო განმუხურის კი არ არის. ეს არის სამეგრელოს ზემო სვანეთის მხარეში გასასვენებელი ადგილი.